თეატრალური კვირეული გრძელდება, რომლის ფარგლებში ზესტაფონის თეატრის სცენაზე ცნობილი ფრანგი დრამატურგის ფლორიან ზელერის პიესის მიხედვით, რეჟისორ გიორგი შალუტაშვილის მიერ დადგმული ტრაგიკომედია სიმართლე ლადო მესხიშვილის სახელობის პროფესიული თეატრის მსახიობებმა გაითამაშეს. ღალატი, სიყვარული, მეგობრობა ამ მარადიულ თემებზეა ერთმოქმედებიანი სპექტაკლი, რომლის გმირები მეგობრები არიან. ერთმანეთს ცოლებთან ღალატს უმალავენ, ცხოვრობენ ტყუილში და ამავდროულად ითხოვენ გაამჟღავნონ სიმართლე. ეხვევიან აბსურში და მეგობრობის მანტიაში გამოწყობილებს არეთმობათ ტყუილის იდილია. ეს სპექტაკლი კომედია ფლორიან ზელერის, ბატონი გიორგი შალუტაშვილის. Да, არის ალბათ ყველაფერი იმაზე, რასაც მეორე მხარე აქვს. ისე უნდა შევხედოთ, რომ ეს ტრადიციულად ასეთი ოჯახები ჩვენთან ცოტა ვერ მიღებულია. ეს მით და არც ალბათ არ არის მისაღები, ეს არ არის ჩვენ ხასიათში. უბრალოდ ესე კომედიურად გათამაშებულია, რა თქმა უნდა, არა ქართული დრამატურგისგან, მაგრამ მინიშნება მასში ძალიან ბევრია, რომ სადღაც ასე მოქცევა არ შეიძლება და ტყუილში ცხოვრება, რა თქმა უნდა, არ შეიძლება. ერთგვარად ამ სათქმელსაც ამბობს. Ძალიან მიხარია, იმიტომ რომ პირველად ვთამაშობ ზესტაფონის თეატრში, ჩემი საყვარელი სპექტაკლით. უღრმესი მადლობა, რა თქმა უნდა, ზესტაფონის თეატრს და არაჩვეულებრივ მაყურებელს. წარმატებას უსურვებ და მიხარია, რომ აქტიურად დადიან უკვე თეატრში და იმედია ეს არ იქნება მცირე დროით, ხანგრძლივი პერიოდით ჩვენც ჩამოვალთ, ზესტაფონით ჩამოვა ჩვენთან. Да, ратомღაც მგონია, რომ რაღაც ახალი სიცოცხლე იწყება. ლადო მესხიშვილის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი გიორგი თავაძე იმედოვნებს, რომ თეატრებს შორის არსებული მეგობრული ურთიერთობა კიდევ უფრო მეტად გამყარდება. გულისმობა ეს კვირეული, რომელსაც სხვადასხვა თეატრები ღებულობენ მონაწილეობას, ეს გარკვეულწილად ხელს შეუწყობს ჩვენს თეატრებს შორის ესეთ მეგობრული შემოქმედებითი ურთიერთობის ჩამოყალიბებას და ესეც არის, მეხლა დღეს უყურებდი დარბას, სავსე იყო ახალგაზრდობი, ძალიან მოხარული ვარ, რომ ახალგაზრდობა თადის თეატრში. ეს არის ის მაყურებელი პოტენციური, ისთვისაც კეთდება ფაქტიურად სპექტაკლები, ძირითადად მაინც ახალგაზრდობაზე არის გათვლილი. ასე რომ ჩვენ თეატრებს შორის ურთიერთობა ეხლა იწება, მე ახალი დანიშნული ვარ სამხატვრო ხელმძღვანელად, ერთი თვეც არ არის და ალბათ მე და ვატო შემდგომში რაღაც ერთობლივ პროექტებსაც დავგეგმავთ და ვითანამშრომლებთ, ასე რომ ვულოცავ ამ თეატრს ესეთი შესანიშნავი ინიციატივის წამოწყებას, ძალიან საინტერესო და საჭიროს, მე მგონი, ქართული თეატრისათვის. თეატრალური კვირეული საქართველოს კულტურის, სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროს, ზესტაფონის, მერიის და საკრებულოს ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. თეატრალურ ზესტაფონში ძალიან საინტერესო კვირეული მიმდინარეობს. ეს უკვე სულ ამ ერთი წლის მანძილზე ფაქტიურად მეოთხე კვირეულია, რომელიც ჩვენ თეატრში ტარდება და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მაყურებლისათვის. დღეს ყველამ ერთად ნახეთ ქუთაისის ლადო მესხიშვილის სახელობის თეატრის სპექტაკლი სიმართლე და მაყურებელი ძალიან კვაღופილი აღფრთოვანებული დარჩა და ზოგადად ასეთი კვირეულები ჩვენი მაყურებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენთვისაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მომავალშიაც აი ეს მხარდაჭერა ზესტაფონის თეატრისადმი ჩვენგან იქნება და გაგრძელდება. ასე რომ ვეპატიჟები ზესტაფონელ თეატრის მოყვარულებს, რომ ისიამოვნონ ამ სპექტაკლებით და ის რომ კვირეულის შემადგენლობაში შემავალ სპექტაკლებს. თეატრალური კვირეული ზესტაფონში 1 აპრილს დაიწყო, რომლის ფარგლებში ჩვენს თეატრს დედაქალაქის და რეგიონის თეატრები სტუმრობენ. დღეს მაყურებელს შესაძლებლობა აქვს მოძრაობის თეატრის სპექტაკლი „ასტიგმატისტები იხილოს“ იოსებ ბაკურაძის რეჟისორობით. 4 აპრილს კოტე მარჯანიშვილის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრი ითამაშებს სპექტაკლს ლევ ტოლსტოის „კრეიცერის სონატა“, რომლის რეჟისორები ლევან წულათი და თემო კუპრავაა. ხოლო კვირეულს 5 აპრილს დახურავს
ზუგდიდი შალვა დადიანის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის სპექტაკლით „შაშვი შაშვი მაყვალი“, დამდგმელი რეჟისორი ნიკა ჩხიკვაძე.